მოკლედ მეგობრებო, ეხლა ვიმყოფები რუსეთის ეროვნულ სააგენტოსთან, სადაც წესი დღეს აქცია უნდა ყოფილიყო 4 საათზე. უბრალოდ სულიერ გაუგებარი მიზეზების გამო არ მისცესნება, რომ აქ ხალხი მოსულიყო და თუ არაფერი არ არის დასამალი, მაშინ რო ხვდები რატომ არ უნდა მოეცათ ნება. და ძლივს, ანუ მართლა ძლივს მოვედი ხალხო, დრაკონი უნდა მოკლა, რომ აი აქ როგორმე მოხვდეს რუსეთის ეროვნულ სააგენტოსთან და მოკლედ როგორც იქნა მოვედი და სამწუხაროდ თურმე არ გადადებულა აქცია, მე ხო ორი კვირის მერე ვიღებ ყველაფერს და ვეღარ ჩატარებულა აქ, ამიტომ ჯობია რომ თქვენც ისევ ყველა მოხვიდეთ კვირას 6:30-ზე კანცელარიასთან. ანუ ეს ყველაფერი ტარდება უბრალოდ ძაღლებისთვის და ამის მათ მხარდასაჭერად. თორემ მე აქ არასოდეს ჩემი ნებით არ მოვიდოდი. მოკლედ კვირას ჯობია რომ ყველა შევიკრიბოთ კანცელარიასთან 6:30-ზე და ვისაუბროთ იმ არსებებზე, რომლებიც ჩვენი საუკეთესო მეგობრები არიან და რომელთაც საკუთარი თავისთვის საუბარი არ შეუძლიათ.